ის რასაც იესომ ჩაუყარა ახალ ტრადიციას და ახალ სიმბოლიკას თავი. მე დაგანახეთ ხო? ჩემი ის მაცამ დაუმალე. ჩვენმა ხალხმა რატომ რაღაც არ მკითხა, რატო დევს სამი მაცა ჩემთან? აჰა. სამი მაცა სიმბოლიზირებს სამებას. აგრეთვე სიმბოლიზირებს ტრადიციული იუდაიზმი მას უყურებს ესე როგორც ეს არის კოენი, ლევიტი, დანარჩენი ეჰუდით, ანუ დანარჩენი ისრაელის, ებრაელი ხალხი. მაგრამ მესიანური განმარტება უფრო მომწონს მე, მესიანური განმარტება ამაში უყურებს წმინდა სამებას. თუ დააგოდით, მიავიღე შვანა მაცა. მესამე განმარტებასაც მოგცემთ სამი რატოა. ზოგი რაბინი თვლისო ეს არის აბრაამი, ისააკი, იაკობის მაცა. მე ავიღე ისააკის მაცა, გავტეხე და შევინახე. ამას ქვია აფიკომან. აფიკომანი არის დესერტი. წაიკითხეთ მათეს სახარებაში როგორ წერია. 26-ე მუხლი. ამისას აიღო იესომ პური, აკურთხა, გატეხა, მისა მოწაფებს და უთხრა: აიღე ჭამეთ, ესაა ჩემი სხეულია თქვენთვის დამტვრეული. ეს დამალული მაცა აიღო იესო ქრისტემ. აი ეს აფიკომანი დესერტი რომელიც არის. ეს არის შვანა მაცა, რომელიც სიმბოლიზირებს ისააკს და ისააკი თქვენიცით იყო მსხვერპლი. ისააკის ფორმს ქვია აკიდა ივრითულად. ეს შვანა მაც არის ზოდ, რომელიცაც იესო ქრისტე ეუბნება, რომ ესაა ჩემი სხეული თქვენთვის დამტვრეული. ამიტომ იესო ქრისტემ აკურთხა, ანუ ამბობს ლოცვას: ბარუხათა ადონაი ელოჰინე მელეხ ჰაოლამ, ამოცი ლეხემინი არეც, და ამტვრევს. მომერა პატარა ტიპში, დაგიტეხოთ სუყოლას და აი ეს დავამტვრევთ. ეს არის დესერტი. ამას დავამტვრევთ და ისე რომ ყველამ თითო-თითო გასინჯეთ და ჭამეთ. ზიარება არ გეგონოთ, მაგრამ ზიარება აქედან წამოვიდა, რომ იცოდეთ. ანუ მიხვდით ხო, ისააკის მაცა დამალული რა სიმბოლიზირებს? დამალვა თუ იცით აბა. ქრისტეს მიწაში დამარხვას და აღდგომას. დამალული იყო მესამე მა, ხო გითხარით, ეს არის დამალული მაცა. ამის შემდეგ მოდის მესამე სასმისი. მესამე სასმისი, რომელსაც ქვია გამოსყიდვის სასმისი. ხო წაიგითხე გამოსვლის იმაში წერია. წიგნებ წაიგითხე მინდა რომ იცოდე. პირველი გაჩერდი, გამოყვანა დავლებ პირველი და მეორე. გადარჩენა და მესამე გამოსყიდვა. გამოსყიდვა არის ბიდიონ. გამოსყიდვა მოხდა. ანუ რაცას გამოსყიდვა. ვიღაცამ ფასი გადაიხადა ჩვენთვის. და მესამე თასი სიმბოლიზირებს ზუსტად იმ პირველი ბავშვებს დაიღუპა ეგვიპტეში. პერვენის როგორ აქვს? პირმშოები. პირმშოები ყველაფერო დაიღუ. ისინი მოხდა ჩანაცვლება. ვთქვით რა იესო რა გაკეთეს? რა გაკეთეს უნდა? რა სიმბოლიკას ხსნის? ებრაელებმა იცოდნენ, რომ პასეკი ვინც გააკეთა ისრაელში მაგ დროს, ვინც სისხლი წაუსვა, იმის ბავშვი გადარჩა. ვინც არ წაუსვა, ის არ გადარჩა. ანუ ამაში იყო ებრაელებიც, ვინც არ წაუსვა და არა ებრაელებიც, ვინც წაუსვა. გაიგე? და იესო ამბობს ამას, რომ ის სიმბოლო, რომელიც ჩანაცვლებას გამოსყიდვა, ანუ საფასო გამოსყიდვა ეს რა, რომ მე ფულს ვიხდი, საფასოს ვიხდი. და იესო ამბობს, ეს თასი არის ახალი აღთქმის დაღვრილი სისხლი. საფასური ჩავენაცვლე, მე ვარ ის. და პავლე ამბობს პირველი კორინთელთა მეხუთე თავში, რომ ქრისტე არისო, ვინო ჩვენი პასექიო. თავალი პასექი იყო იესო ქრისტე. და ამიტომაც იესო ქრისტე მესამე თასი, რომელსაც
გამოსკიდვის თასი ქვია და ამოსო ეს თასი მე ვარო, ჩემი სისხლეო. ეს ჩემზე სიმბოლიზირებს. აი სა ძალიან მნიშვნელოვანი რაღაც და მოწაფეები მაშინ შოქში ჩავარდა. ვაუ, ჯემაცა. ისა მე ახლა ისა. ამაში იყო ეს საიდუმლო, რომელიც იესო ქრისტე მიცა. საიდუმლო არა, სიმბოლიზმი. აი მახსოვს, მე გითხარით, ეს არ არის მისტიციზმი, ეს არ არის რამე, ეს არის უბრალოდ სიმბოლიკა. ძალიან ბევრს ეშლება და ხო, ну, არიან ძალიან ბევრი და არასტორი განმარტებაა ეგა. Ну, ეს ჩემი აზრია, არასტორი განმარტება და ებრაულობასთან არაფერი კავშირი არა. Ну, დანარჩენს ვისაც უნდა ზოგ შეულია ილოცოს და კოცნოს და წმინდა უძახოს, ზოგს შეუძლია უბრალოდ როგორც სიმბოლიზმი. და ეს სიმბოლო დაგვიტოვა იესო ქრისტემ, რატო? რატო გააკეთეთ? რაო? ვიდრეო? მოვიდოდე. მოვიდოდეო. მოვიდოდეო. ამ სასმისი ამბობს იესო ქრისტე, როდესაც ამბობს, რომ აღარ შევსვამ უკუნისამდე. რატო იცი? ებრაელებს ესეთი წესი აქვს, როდესაც ცოლი მოყავთ და ნიშნობას ნიშნავენ. სასმის, რომელსაც მოსვამენ, იმ სასმისთან აღარ სვამენ. და ქორწილში სვამენ მერე, როცა ქორწილია. აი ეს და იესო ქრისტე მაგითქვა, რომ მე თქვენ დაგნიშნეთ, ახალი აღთქმის არის ნიშნობა, მაგრამ იგივე ქორწილია ეგა. მაგრამ ქორწილი სისულეში არაა შესული. აი ეს ახალი აღთქმის არის კრავის და ეკლესიის ქორწილი იგივე. მაგრამ ეს სისულეში არა, ეს მუხტა ჯერ დანიშნა. ამ დანიშნის ღვინოსვამ ჩვენ ახლა. მალე რომოა ის ამ გვინოს დალევს უკვე საქორწინოლად იმას როცა სისულე შემოა. ამიტომ ამბობს იესო ქრისტე რომ უკუნისამდე არ დალო. ამ სასმისო და არა საერთოდ და აღარ მინდა რა შორსავართ ამ ყველაფერის ლაპარაკი. შორსავიყვანს. მაგრამ განგემატეთ ეს სიმბოლო. ბარუხათ ადონა ელოჰინი მელეხ ჰაოლამ ბორე ფრი აგაფე. ამენ.